დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. დღეს საინტერესო სესია გველოდება ბოლო დამამთავრებელი. აი ბატონი მათი ლამპიც მოგვიერთა, რომელიც არის ექსპერტის სრულსათხოვნელობის საკითხებში. ჩვენმა სპიკერებმა წინა სესიაზე ისაუბრეს საქართველოს საინვესტიციო შესაძლებლობებზე, ზოგადად საინვესტიციო კლიმატზე, ბატონმა რომეომ, ასევე ბატონ თორნიკემ. ამას დამატებით ემატება ის სასარგებლო სავაჭრო რეჟიმები, რომელიც საქართველოს გააჩნია ბევრ ქვეყანასთან. ეს არის ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ევროკავშირთან. გარდა ამისა, 1 მაისს ძალაში შევიდა 100 ქვეყნებთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, გვაქვს თურქეთთან, ასევე ჩინეთთან 1 იანვრიდან შევიდა თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, გვაქვს GSP სისტემა ამერიკასთან და იაპონიასთან, ასევე ორმხრივი შეთანხმებები BSC-ს ქვეყნებთან, რაც საქართველოს ნამდვილად აძლევს შესაძლებლობას, რომ გახდეს წარმოების ხაბი. მე თვითონ გახლავართ გიორგი კაჭარავა, ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს აღმასრულებელი დირექტორი. მოკლედ გეტყვით, რომ ჩვენ უკვე დავიწყეთ თავად ბიზნეს საბჭომ ევროპულ კომპანიებთან მუშაობა, კვლევა დავასრულეთ იმ ევროპული კომპანიებისა, რომლებიც ახორციელებენ ექსპორტს ჩინეთში და მათ გაუგზავნეთ წარმოშობის წესები და ისინი თუ დააკმაყოფილებენ ამ წარმოშობის წესებს, საკმარისი დამუშავების პრინციპით, მათ მომავალში შევთავაზებთ შვილობილი კომპანიების გახსნა საქართველოში, რამაც კარდინალურად უნდა შეცვალოს სოფლის მეურნეობის სექტორშიც სიტუაცია. დღეს ყავს ძალიან საინტერესო პანელისტები და სპიკერები, ხალბატონი ეკატერინე ზვიადაძე, რომელიც გახლავთ სოფლის მეურნეობის სამინისტროდან, ანალიტიკის და პოლიტიკის დეპარტამენტის დირექტორი, ასევე ხალბატონი Helen Bradbury, რომელიც არის ჯგუფის ლიდერი მერცი კორპუსის პროგრამის კავკასიაში. ბატონი Zviadi მგონი ჯერჯერობით არ გამოჩვენა Kvlividze, მაგრამ თუ შემოგვიერთდება, აუცილებლად ჩაგვერთვება. კი ბატონო, შევახსენებ, რომ შეუძლია შემოგვიერთდეს, კარგი იქნება. ბატონი Giorgi Svanidze, რომელიც გახლავთ ქართული ზეთისხილის დირექტორი კომპანიის, რომელიც ძალიან საამაყოა ჩვენთვის, იმიტომ რომ დაახლოებით 7 წლის, მინიმუმ 7 წლის განმავლობაში ელოდნენ მოსავალს და უკვე საქართველოს ბაზარზე გამოჩნდა და ვფიქრობ, რომ აი სტრატეგია ექსპორტის განვითარების და ასევე ბატონი Giorgi Jibladze, სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს დირექტორის მოადგილე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ეს ძალიან საქმეს აკეთებს, სხვადასხვა ბევრი მიმართულებით. ბატონი Zviadi შემოგვიერთდა და ასევე ბატონი კლარკი, რომელსაც აქვს ძალიან საინტერესო კონსალტინგური ფირმა. შესაძლოა მოგვისწრებს რა შეთავაზებებს და კონსულტაციებს აძლევს ორგანიზაციებს, მათ შორის სოფლის მეურნეობის კუთხით. ხო, ხალბატონი ეკატერინე, რა გამოწვევების წინაშე დგას სექტორი, რა პრიორიტეტები გაქვთ და რა ეტაპზე ვართ ახლა სოფლის მეურნეობის განვითარების? დიდი მადლობა მინდა უთხრა ორგანიზატორებს ესეთი მნიშვნელოვანი პანელის მოწყობისთვის და სპეციალურად სოფლის მეურნეობის პროდუქციას, რომ დაუძმეს დრო და ჩვენ გვაქვს საშუალება გავიზიაროთ ერთმანეთის წარმატებული მაგალითები. მე შევეცდები ძალიან მოკლედ მოგახსენოთ ის სტრატეგიული ხედვები, რაც ამჟამად სოფლის მეურნეობის სამინისტროში არის. ჩვენ გვაქვს ორი სტრატეგია, ეს არის სოფლის განვითარების სტრატეგია და სოფლის მეურნეობის განვითარების სტრატეგია. ორივე სტრატეგია აგებულია ევროპულ მოდელზე და ერთმანეთის შემადგენელი ნაწილია, რა თქმა უნდა. სოფლის მეურნეობის განვითარების სტრატეგია არის 2015-20 წელზე გათვლილი და მისი სტრატეგიული ხედვა ითვალისწინებს მდგრადი განვითარების პრინციპებზე დაყრდნობით გარემოს შექმნას, რომელიც ხელს უწყობს კონკურენტუნარიანი სოფლის მეურნეობის განვითარებას და თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ძირითადი გამოწვევა ჩვენი სოფლის მეურნეობისთვის არის და ჩვენი ფერმერებისთვის, რომლებიც ძირითადად არიან მცირე მიწიანი და მცირე ფერმერებით წარმოდგენილი, მათი კონკურენტუნარიანობის გამაგრება. აღნიშნული სტრატეგია არის 7 ძირითადი მიმართულებით წარმოდგენილი. როგორც ჩემმა კოლეგამ აღნიშნა, ანუ ის გარემო, რასაც ხდის სახელმწიფო და ის თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები, რაც უკანასკნელ პერიოდში
ძალაში შევიდა არის ერთ-ერთი ძირითადი გამოწვევა და ამ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების სიკეთეებით, რომ ვისარგებლოთ, ძირითადი არის ხარისხობრივი და სტანდარტების დაკმაყოფილება, ის რაც არსებობს მსოფლიო ბაზარზე. სწორედ მადაყოლის მომცველი თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულება. მისი სიკეთით, რომ ვისარგებლოს ფერმერმა, უნდა მის მიერ წარმოებული პროდუქცია, რა თქმა უნდა აკმაყოფილებდეს გარკვეულ სტანდარტებს, ევროპულ და საერთაშორისო სტანდარტებს. ამ მიმართულებით, დიახ. TBSC-ის პარკლებში საქართველოს აქვს აღებული ვალდებულება 2027 წლამდე 270-მდე ნორმატიული აქტის აპროქსიმაცია გაუკეთოს და რაც განსაკუთრებით მერე იმ სიდროს გახდეს ინვესტორები საქართველოსთვის და მოკლედ აი რა ეტაპზე ვარ და არის დაახლოების პროგრამა საკანონმდებლო ინიციატივებზე მიმდინარეობს ძირითადი მუშაობა იმ გაწერილი გრაფიკით, რაც წინასწარ არის შეთანხმებული და ნელ-ნელა ძალაში შედის ეს კონკრეტული საკანონმდებლო ინიციატივები, რომელიც არის დაუშვათ ძირითადად სურსათის უნებლიობის სტანდარტების დაკმაყოფილებაზე ორიენტირებული, ასევე ფიტოსანიტარიის და ვეტერინარიის მიმართულებით. ნელ-ნელა ეტაპობრივად ეს საკანონმდებლო ცვლილებები ნელ-ნელა უახლოვდებით ევროკავშირის კანონმდებლობას, რაც შესაძლებელი ამის გარკვეული დრო ჭირდება მის დანერგვასაც და შემდგომ იმპლემენტაციასაც, რაც თავისი გრაფიკის მიხედვით ახორციელებს სოფლის მეურნეობის სამინისტრო. უკანასკნელ პერიოდში მინდა აღვნიშნო, რომ დადებითი ტენდენციები შეინიშნება აგროსასურსათო პროდუქციის ექსპორტის მიმართულებით 2017 წელს მთლიანმა ექსპორტმა შეადგინა 777 მილიონი დოლარი, ანუ ქართული წარმოების აგროსასურსათო პროდუქცია გადანილი იქნა 777 მილიონის, რაც წინა წელთან შედარებით არის 12%-ით მეტი, ხოლო თუ შევადარებთ 2012 წელს, აღნიშნული ზრდის მაჩვენებელი არის 52%. ეს უკანასკნელი 5-6 წლის განმავლობაში 50%-იანი ზრდა მით უმეტეს აგროსასურსათო სექტორის ექსპორტში ცუდი ნამდვილად არ არის. ეს ნიშნავს იმას, რომ ნამდვილად ვითარდებით. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ შარშანდელი წელი ჩვენ თხილთან მიმართებაში ძალიან რთული გვქონდა და თხილის პოზიციამ საკმაოდ უკან დაგვხვია, მაინც იყო გარკვეული ზრდა ამ მიმართულებით და ძირითადი ჩვენი საექსპორტო პროდუქცია ამ შემთხვევაში იყო ღვინო, რომელიც ბოლო წლებში უპრეცედენტოდ მაღალი იყო ღვინის ექსპორტი და 2017 წელს 53 ქვეყანაში იქნა ექსპორტირებული 76 მილიონი ბოთლი ღვინო, რაც წინა წლის მაჩვენებელს 50%-ზე მეტი აღემატება, კერძოდ 54%-იანი ზრდა ჰქონდა. ძირითადად გავიდა ღვინო, სპირტიანი სასმელები, მინერალური და მტკნარი წყლები. ხილი მიუხედავად იმისა, რომ შარშან რთული წელი ჰქონდა, მაინც მოხვდა ათეულში, მსხვილთა ხარკოსანი პირუტყვი გავიდა ძირითადად ერაყში, ცხვრის ხორცი და აქ უნდა აღენიშნოს, რომ უკანასკნელ პერიოდში ჩვენგან ძირითადად გადიოდა ცოცხალი სხვარი და ამჟამადაც გადის, მაგრამ ბოლო 2 წელია შეინიშნება ცხვრის ხორცის ექსპორტის ზრდა ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებში, რაც იმას ნიშნავს, რომ დამატებული ღირებულება ქვეყანაში ადგილზე რჩება და ეს ცოცხალი სახით ნაწილობრივ ჩაანაცვლა ცოცხალი ცხვრის ექსპორტი, რაც უდაოდ დადებითი ტენდენცია და ზუსტად ჩვენი სტრატეგიის ძირითადი მიმართულება არის ის, რომ შეიძლება მეტი დამატებული ღირებულება ადგილზე დარჩეს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი კრიტიკაა ჩვენი მიმართულებით, ოფიციალური სტატისტიკის მიხედვით აგრობიზნესის სექტორში პროდუქციის გამოშვება მცირედი ტენდენციით ხასიათდება და 2017 წელს ეს იყო 9 მილიონი ლარი, წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ზრდა იყო 6%, ასევე მთლიანი აგროსასურსათო სექტორში დამატებული ღირებულების ზრდა ჰქონდა და დაახლოებით 4,7 მილიონი ლარი არის, 4%-იანი ზრდა გვაქვს ამ მიმართულებით, მაგრამ თუ შევადარებთ დამატებული ღირებულების ზრდას 2012 წელთან შედარებით ზრდა არის 54%. კარგად მოგეხსენებათ, რომ სოფლის მეურნეობაში ჩვენ პრესიერ შედეგებს ეს 1 და 2 წელიწადში ვერ დავინახავთ და 5 წლიან პერსპექტივაში 54%-იანი ზრდა ნამდვილად არ არის ცუდი მაჩვენებელი. კარგად მოგეხსენებათ, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივით და მთავრობის ინიციატივით
მიმდინარეობს ერთიანი აგროპროექტი და ჩემი კოლეგა უფრო დაწვრილებით ისაუბრებს ამაზე. ჩვენ უკვე გვაქვს გარკვეული სახის შედეგები 5000 ჰექტრამდე მეტი ინტენსიური ტიპის ხეხილის ბაღი გვაქვს, რომელიც თანამედროვე მიდგომებით არის გაშენებული, თანამედროვე ტექნოლოგიებით. 170 ახალი საწარმო არის დაფინანსებული, გაფართოებული და გადაიარარებულია 155 საწარმო და ასევე მინდა აღვნიშნო აგროდაზღვევის პროგრამა, რომელიც არის პირველი პრეცედენტი ბოლო წლების განმავლობაში საერთოდ არ ყოფილა მსგავსი პროგრამა და ეს პრაქტიკა ნელ-ნელა ინერგება და ფერმერი ეჩვევა, რომ თავისი ნაკვეთი და თავისი მოსავალი უნდა დააზღვიოს და ეს არის მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი ამ მიმართულებით და ძალიან კარგი შედეგი გვაქვს ამჟამად და უნდა აღნიშნოს, რომ 2017 წელს დაზღვეული იყო 138 მილიონზე მეტი ლარის ღირებულების რისკი იყო დაზღვეული გასულ წელს. რაც შეეხება სტანდარტებს, ამის დასაწყისში მქონდა ამაზე საუბარი, იგივე ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში. ყველა საწარმო, რომელიც გადამამუშავებელი და შემნახველი საწარმოების თანადაფინანსებით პროგრამით სარგებლობს, ვალდებულია დანერგოს ISO 22000 და HACCP საერთაშორისო სტანდარტები. ასევე კერძო სექტორთან თანამშრომლობით ჩვენ ძალიან ბევრს მუშაობთ პირველადი წარმოების სტანდარტის დანერგვისთვის, როგორც არის Global Gap-ი. მისი პროპაგანდა ძალიან ახლო წარსულში ცოტა ხნის წინ საერთოდ არავინ არ იცოდა დაახლოებით 5-6 წლის წინ რას წარმოადგენდა პირველადი წარმოების სტანდარტი. ეს არ არის სავალდებულო, მაგრამ იმისთვის, რომ საქართველოში წარმოებული პროდუქცია იყოს კონკურენტუნარიანი ევროპის ბაზარზე, აუცილებელია პირველადი წარმოების სტანდარტების დანერგვა, როგორც გადამამუშავებელი, ასევე მასთან ერთად. თუ რა შეიძლება კიდევ ხა მე ყველაფერი არ მინდა რას მაქვს მომდადიდო სხვასაც დაუტოვო საუბრო და თუ კი რაიმე შეკითხვა გექნებათ კი ბატონო მზად ვარ და თქვენ ახსენეთ ბოლოს სტანდარტები დაამუშავებელია რომ ეს სტანდარტები ISO 22000 HACCP ლოგოტიპი ასევე ნაწილობრივ ფინანსდება აწარმოებს საქართველოს ფარგლებში რამდენადაც ვიცი და ასევე EUGBC და USAID-ის პროგრამები და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს მიმართულება არის მხარდაჭერილი დონორთა მიერ. საერთოდ ნებისმიერი შედეგის მიღწევა შეუძლებელია ამ სამეურის დონორები, მთავრობა და ბიზნეს სექტორის ერთობლივი ძალისხმევის გარეშე და ვფიქრობ ეს მიმართულებაა, სადაც კაი შედეგები შეიძლება დავდოთ. თქვენ ახსენეთ ევროკავშირის ქვეყნებში გატანის შესაძლებლობა, თუმცა თუ ამ სტანდარტებს დააკმაყოფილებს კომპანია, მას გაეხსნება გზა ნებისმიერი სხვა ქვეყნისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა საინტერესო პრეზენტაციისთვის. ეხლა მინდა სიტყვა გადავცე კაბატონ Helen Bradbury-ს, რომელიც წარმოადგენს ჯგუფის ლიდერს მერსიკოპსის კავკასიის პროგრამისა და მათ აქვთ წარმატებული кейსები, ეგრეთ წოდებული, ასევე მოამზადეს საინტერესო პრეზენტაცია. გარდა ამისა, მან შეიძლება მოგვითხროს თუ როგორ შეიძლება მივაწოდოთ ინფორმაციას სხვადასხვა ბიზნეს სექტორებს რა პოტენციალი საინვესტიციო პოტენციალი არსებობს თვითონ ფერმერებთან და როგორ შეიძლება ეს ერთობლივი ძალისხმევით გამოვიყაროთ ფერმერთა მეურნეობა. Thank you very much. Okay, thank you. Thank you very much, Georgi. I think, is it on? Can you hear me? Can you hear? Can you hear now? Okay, I think we've got it. I was very interested to be invited to this forum at all because working in the development sector, one doesn't usually get to attend investor forums. But I was glad I was because and to be asked to talk about export, because we've been working with the support of SDC funding, on a market systems development program for a very long time, for about 9 years, 8-9 years now. And the theory was that we would work in the livestock market system and build it up and look for systemic change within those systems.
I mean, so primarily now we're looking at dairy. Dairy is the most established one, and meat. And wool has come along as a good sector with some potential, and also honey. Honey is the developing one. We've had some nice impact over the years. The way we work is we basically try and engage the private sector, and we work by what we call a co-investment. A lot of people would call a grant, but I see it as a form of investment because we are buying down the risk, basically, of these companies to operate. Because the companies that we work with, that we find are operating under, in a very, very risky environment due to many of the things that we heard. So many things have to be built up to make sure those companies can survive and be competitive in the environment. But I'm glad to be able to show that in spite of these challenges, we've had the pleasure to see over the years, with the key agency of the NFA, National Food Agency in particular, a real improvement in standards and in the, these things we talked about. ISO, yes, but HACCP, good management practices, inspections. Now we're looking at, we've gone from basic milk hygiene and HACCP on factories to things like labelling. So now we're getting much, we're getting much more sophisticated in the things that we're looking at. We're looking at value-added branding, for example. The dairy sector is fascinating because we now have, yes, you can buy cheese made with milk powder. It's branded and packaged beautifully. It's in Carrefour. We've seen a massive expansion in supermarkets. But you also have as well milk sourced from small-scale producers. The money is going back into the community. It's being used by women to invest in their own businesses, in health, in welfare. And this milk is from pasture that is not sprayed. It's got beautiful, flora in it, and it's providing support to communities on a model which basically preserves the environment of Georgia as well. And when you have investors all in the next room looking at hospitality and tourism based on natural beauty, that's a good thing. These are some of the countries that, let's say, have flirted with export, but not just flirted. Some of these have become permanent channels. The problem is, you can have vet medicines going to the Ukraine, you can have wool going there, but then, there are border snafus, there are, customs problems, and then it closes, and there's the risk. There's the risk for the businesses, and therefore the investment. And that's why we have had to play the role we've had to play in investing in these businesses in a development model, i.e. we don't expect a financial return to us, we expect a social return for the farmer. Just to give you an example of the kind of things that are coming out, over time, and it's quite fascinating. The very first factory we really invested in using the model that we use, which was to find they don't have to be flashy or anything, as long as they had a good market, good supply and a good market. Didn't matter if it was Deserti market in Tbilisi. Was a company who said first thing they said was we want to export to the USA. And we said, okay, I think you need to concentrate on actually some just basic equipment first. But they're doing it, and they've just signed an agreement after they've already done 34 tons of cheese to Los Angeles and New York, and now they've just signed an agreement for doing $500,000 worth of cheese a year. So these are community-based enterprises, but they're processing 6 tons a day at the moment. They're selling to Carrefour, they're selling to all the major supermarkets, they're supplying Majachela. So these are decent-sized enterprises, and there's a lot of them. Wool, you're starting at the bottom of the value chain. There's no fanciness here. This is greasy wool. This is the basic commodity. However, this is slowly growing, and we're seeing some diversification of the market, in that there's a crowding in the market now of players who are buying wool and sending it to the newly opened India market instead of just the Turkish one. The Indian market's a bit better,
because they have pre-signed agreements and it pays better than the Turkish market. So the risk is coming down, but the better ones are selling at the moment to the UK. So there are markets there. This thing along the bottom is how much money was put in over time, into this particular enterprise, which was the Georgian wool company. It's a business that required a fair amount of investment for not a lot of profit. Meat's profitable. It's really good. Things like the biosecurity network that's been put in place recently with dipping and control of ectoparasites for animals, and the free trade agreement with Iran in particular, have meant that we've seen the trade in sheep and processed sheep meat rather than live animal has it's exploded. I mean, frankly, we have to watch out that the sheep population doesn't get emptied out, because all the sheep of Georgia could easily feed Iran very quickly. But this is a good business, and what's a good thing about it, it's going from supplying live animals, which is always the poorer end of the spectrum, to providing processed carcass meat, which is going chilled, which is excellent. And this was just veterinary sector, just to see one of the input makers here. Ukraine, Azerbaijan, Turkmenistan and Armenia, they're forging partnerships. We also have a partner now who's working with Polish machinery coming into Georgia and selling it in Armenia. There are opportunities, but like as was said, the risk environment is still rocky. And I think if you're going to invest in this, you have to be preferred, A, to go and find real people working in communities, and you'd have to come out of this Tbilisi circle. I'm not sure at this point how that connection would be made with one of these kind of entities and an investor. That's, I think, a question for us. And also to consider a social and environmental component, although these businesses are actually now showing profit. Thank you very much. ერთგვაროვანი პროდუქციის დიდი მოცულობით წარმოების პრობლემას, რაც მნიშვნელოვანია დიდ ქსელებში შეშლის თვალსაზრისით, თუნდაც ევროკავშირის ქვეყნებში. თუმცა, ქალბატონი ჰელენის მიერ მოყოლება მაგალითმა ეს სტერეოტიპი დაამსხვრია, როგორც ჩანს, გვაქვს წარმატებული მაგალითი ყოველი წარმოების 44,000 ტონა ამერიკის შეერთებული შტატების ექსპორტისა, ძალიან დიდი მადლობა ამ მაგალითისთვის და ეს გონი სამიმუშო უნდა გახდეს სხვა წარმოებებისთვის ერთგვაროვანი პროდუქციის წარმოების კუთხით. ეხლა მინდა სიტყვა გადავცე ზვიადს, რომელიც მნიშვნელოვან სახელმწიფო უწყებას სიბს წარმოადგენს, ბევრი მიმართულებით მუშაობს, მათ შორის ექსპორტის შეწყობის კუთხით, ინვესტიციების მოზიდვის კუთხით. გთხოვთ, კონთ ხონაბახსო ფუტიშვილის კუთხით Thank you very much for the organizers organizing this important meeting, business forum. Dear guests and dear honorable speakers, good afternoon. My name is Zviad. I represent the agency called Enterprise Georgia, which is under the Ministry of Economy and Sustainable Development of Georgia. Can I have a remote? Okay. So my presentation covers the organization itself, but it will be focused on export direction of the organization. However, I will present briefly about the agency, just basic information. So the organization was established in 2014. Its legal form is legal entity of public law, and it's one of the main institutions responsible for private sector development support in the country. Our main target group is micro, small and medium-sized enterprises. The organization was restructured in 2017, and Invest in Georgia, which has a long experience of 10 years working in the market, merged under Enterprise Georgia. Also increased the focus on export direction, and also we added new sectors in export promotion and development. Number of staff, so we are 60 people, and
not so big team. Three main pillars. The organization works to the business direction, export direction, and investment direction. So the business direction offers different instruments and services to micro and small businesses in access to finance direction. We have different micro grants, but these grants are for the regions and for startups, but also for expanding businesses, specifically for micro businesses. These grants are available and other financial instruments and services like macro services we have and macro access to finance programs. We are subsidizing annual interest rate of the loans up to 5 million gel, but the minimum is 150,000 Georgian lari. And these programs are available for manufacturing and hospitality businesses. For the manufacturing businesses, it's possible to benefit from our program in Tbilisi also, but for the hospitality, it's outside of Tbilisi to support the regional development and hospitality and tourism development in the regions. Also, to say a few words about access to finance programs, in micro grants, up to 80% is from the government support and up to 20% is from the beneficiary. And we have been running this program for last 3 years, and this year we are going to introduce a little bit different design. It will be up to 20,000 Georgian lari. Before it was up to 15,000 Georgian lari. We are not really focusing much on primary products like supporting growing potatoes, but just to have added value and just supporting, for example, chips made from potatoes to support the employment and also added value in the country. So there are different priorities, and the new design of the program will be announced in nearest future. In export direction, so we are promoting Georgian export in high potential sectors, and I will talk in next slides about this. In investment, we are promoting Georgia as an attractive investment direction in strategically important sectors, but also we have aftercare services where we are dealing relationships with existing investors to facilitate and make for them easier the investment process. Sorry about this, it doesn't look so well. We also have a well-known Film in Georgia program. The main idea of this program is to attract international filmmakers and producers to Georgia in order to offer our land to make more films in this country. And we have already several projects implemented. If I remember correctly, it's 13 successful projects already, and these projects and investment coming from different countries, but mainly US, Europe, and India. Under this program, we offer to potential investors and filmmakers 20% cash rebate of the investments they are going to invest. We also have research and development direction in the organization, which serves to these three main pillars: business, investment, and export directions in sectoral researches, and some of the research is done in-house, some of the research is outsourced by different organizations. We also have integrated service center, and in our service center in Tbilisi, anyone can come and receive information about the state-supported programs, including the Ministry of Economy, Ministry of Agriculture, Partnership Fund, National Innovation and Technology Agency, and so on. Enterprise Georgia Export. So how we are supporting export and what we are doing, and in general, how we work. Our mission is based on, of course, supporting Georgian SMEs to increase their sales internationally. That's our first goal. Second is to support Georgian SMEs in internationalization process to increase the quality and scale of internationalization process
of Georgian SMEs. Our vision is based on more added value, which means that we support, as I mentioned before, SMEs which create more added value businesses. Also, our vision is based on export diversification, which is very important for us, not to be dependent on several markets, but support Georgian SMEs to go to more markets. Of course, it also generates more export stability on more markets Georgian SMEs will be operating on. Our philosophy is based on portfolio management, which means direct cooperation and partnership with Georgian SMEs. And we have portfolio management implemented last year, and portfolio managers are responsible for the priority sectors I will show you in the next slide. We also have an inclusive approach to export development, which mainly means involving key stakeholders and donor organizations in our work. Currently, in export, we are up to 8 people. It's quite a small team, but we have quite many sectors in our portfolios. 6 portfolio managers and responsible for food and beverages, light industry, ICT, business consulting, architecture and design. As you can see, we are not only promoting export of Georgian products, but also we are in the services industry. In light industry, we have apparel, footwear, bags, leather, jewelry, toys and electrical goods manufacturing. And we are also looking at potential sectors. We are going to start work actively in construction materials, pharmaceuticals, furniture manufacturing, and in services, higher education, public services, and Georgian franchising. Our strategic markets, as you can see, Gulf countries, European Union countries, US, CIS, Turkey, and China. These strategic markets are defined based on export statistics and international trade statistics, and also our free trade agreements between these countries. Our services and instruments, how we are supporting SMEs to increase their exports. International markets access. This is one of the main directions of Enterprise Georgia Export, and we are organizing and supporting Georgian SMEs presence in international relevant trade fairs. We are selecting these trade fairs based on companies' needs and the markets. It's also worth to mention that we are subsidizing approximately 80% of the expenses to be presented in the trade fairs. Outbound and inbound trade missions for Georgian SMEs. We are partnering with Georgian Export Association and also Gateway Partners into European organization. And this is also to mention that today our partner is delivering masterclass for our beneficiaries and our partner visiting, talking about export promotion and export support. Also, we have business consultations, which is our almost daily business, and our portfolio managers are consulting with different businesses in the portfolios, but also some potential beneficiaries who are interested to partner with us. The consultations are related to international trade and export and international markets and other related issues. We also have this instrument called tradewithgeorgia.com, which is an online catalog of Georgian products and services, and it's been restructured and redeveloped and will be available in a new form in about 1 month. We also are doing matchmaking. We are also having Enterprise Europe Network. This is a platform which gives opportunities to companies to networking and reach to international companies, European companies, and find a partner or a buyer. So if any organization is interested to partner with us in any of these services and directions, I will be very happy to distribute my cards and have some separate meetings in near future. Also, sectoral researches to mention, and export guidance. It's a document and a video which will be available on our
redeveloped website in near future, in 1 month from now. So export potential development, how we are supporting export potential development. So we have international relevant conferences identified in our portfolios, and we are supporting our SMEs to participate in different international conferences. So basically, going to this kind of events is really important for SMEs to get to know global trends and technologies and establish networks and relevant contacts with potential partners. Because export and internationalization doesn't really happen in the country if you are always working on the local market. So it's really important for Georgian SMEs, which in some cases is kind of a luxury, to go to international trade fairs, conferences, and other relevant activities to be engaged internationally, because this is an opportunity for them to learn new things, new trends, and also learn about their potential global competitors, how they are packing, how they are selling, how they are marketing their products. Sectoral meetings, regional meetings, B2B platform, and B2C platform we also have, and donors and stakeholders involvement in our export promotion and development process. B2B platform is an opportunity for Georgian SMEs locally, where we are organizing this carefully and identifying potential partners and clients for them, and basically they have during the whole day at least 8 to 10 meetings with their potential partners, because it's also important for Georgian SMEs not to sell only, let's say, be oriented on export, of course, but export potential development largely depends on how strongly you are presented on the local market. And therefore we believe that sales is the number one priority for Georgian SMEs to increase sales. Then third direction we have in under export, education for export development, where we have these several activities regularly. We have export management training certification course, which is in partnership with Georgian University, and the course is about 1 month and between 1 month and a half and 2 months, 3 times in a week, and basically there are speakers from the universities, lecturers, but also guest speakers invited by us and selected by us, who are industry professionals. This course includes modules like in branding, marketing, transport and logistics, quality infrastructure, etiquetting, and other important topics that are relevant for export. We are co-financing this course also for the SMEs, and up to 80% is subsidized by us and 20% is covered by the company, participant company. We also have partnership with university platform. This is really important activity for us, where we are trying to increase cooperation between the academia sector and the private sector. We have already organized 2 important events in this direction, where, for example, in architecture and design, around 35 Georgian architects and design company representatives met 6 Georgian universities teaching architecture and interior design, because one of the major inputs for their businesses is basically intellectual resources, and it's really important for the universities to know the needs and the problems and opportunities of private sector and vice versa. So the private sector should know what universities teach in order to increase their cooperation and basically new graduates fit to the requirements of the private sector. Also, master classes and workshops we are organizing every 2 weeks. In different topics of business administration. We have already implemented 3 master classes. 2 months ago we started this approximately. First one was in branding and marketing, and it is delivered by the industry professionals who has experience for more than 10-15 years in the market. Also, we are organizing and co-financing international industry-specific trainings. These trainings are also for Georgian SMEs, and these kind of trainings are for the companies which cannot really find the proper knowledge in the country.
So, for example, in 1.5 months, we are taking 9 Georgian business consulting companies to the Netherlands. And these companies are focusing on research and analysis. So this training will be delivered by Dutch institution about the research, about the analysis and current trends, and other modules will be delivered. So Georgian companies are also able to acquire knowledge which is not available locally. Online trainings in export and trade related subjects will be also available in our website, which is a good opportunity to take such training for free of charge, and especially for the regions, companies operating in the regions who probably need more information access compared to the companies operating in the country. So it was very brief, I hope my presentation, but I think quite informative. Thank you very much, and I will be glad to hear your comments and questions. Thank you. როგორც ზვიადმა მოგყვა, ძალიან ბევრი მიმართულებას მოიცავს პროგრამა აწარმოებს საქართველოში და ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია ხელშეწყობის კუთხით განსაკუთრებით მცირე და საშუალო მეწარმეების. ეხლა მინდა თქვა ბატონ გიორგი სვანიძეს, კომპანია ქართული ზეთის ხიდის დაფუძნებელს და დირექტორს, მოგყვეს თავისი წარმატებული ისტორიის შესახებ. და ვფიქრობ, რომ ეს ამ კომპანიის განვითარება სანიმუშო მაგალითი უნდა გახდეს სხვა ქართული ფერმერებისთვის. პრეზენტაციას მოკლედ მოვყვები ჩვენ შესახებ და პირველ რიგში მივესალმებით ყველა აკპობს სტუმრებს და დიდი მადლობა მოწვევისთვის. მინდა ორი სიტყვით ავხსნა თვითონ რატომ თქვათ ეს იდეა ჩვენ რატომ გავაკეთეთ საქართველოში და არა სხვა ქვეყანაში. მე ავხსნი იმ სიტუაციას, რომ დღესდღეობით საქართველო არის ყველაზე მიმზიდველი ქვეყანა აგროსექტორში და საქართველოს მთავრობის სოფლის მეურნეობის სამინისტროს და ეკონომიკის სამინისტროს ხელის შეწყობა აგროსექტორის განვითარებაში, რაც დღეს არსებობს, მე არ მგონია იყოს ნებისმიერ სხვა ქვეყანაში. კონკრეტულად შემიძლია რამოდენიმე მაგალითი მოვიყვანო. თვითონ დანერგე მომავალი, რომელიც 70% ნერგს უფინანსებს ბენეფიციარს და ეს დაფინანსება არის გრანტის სახით. წვეთოვნის მოწყობის 50% უფინანსებს სახელმწიფო სოფლის მეურნეობის სამინისტრო და ეს 50%-იც არის გრანტის სახით. ტექნიკის შემთხვევაში, ესე იგი, თქვენ თუ გგავთ 20 ჰექტარს, 20 ჰექტარის შემთხვევაში კაკაოს, მანდაც ტექნიკის შესაძენად $15,000 გადასცემენ ფერმერებს და ბენეფიციარებს გრანტის სახით. აი ეს არის დღესდღეობით საუკეთესო ხელშეწყობა, თუ კი რამე შეიძლება კონდეს ნებისმიერ ფერმერს. და წარმოიდგინეთ, ჩვენ როდესაც დავიწყეთ ზეთისხილის კულტურის საქართველოში დანერგვა, ბევრ მე მახსოვს ეს ბოლო შეხვედრა იყო, როდესაც ჩვენ გავხსენით საწარმო, ისევ საწარმოს გახსნაში 40% ჩვენ მივიღეთ გრანტი, 50% იყო იაფიანიდან დაფინანსება და 10% დავაფინანსებთ მხოლოდ ჩვენ. და დღესდღეობით უკვე შეიკრა მთლიანი ციკლი ზეთისხილის კულტურის, ისევ სოფლის მეურნეობის სამინისტროს დახმარებით და მთავრობის დახმარებით და დღეს არის პლანტაციები, დღეს არის ქარხანა გადასამუშავებელი და დღეს არის უკვე ახალი, რაც ჩვენთვის ყველაზე სასიხარულოა, რაც ჩვენთვის აუცილებელი იყო, ახალი ბენეფიციარები, ჩვენი მეგობრები, სხვა ფერმერები, ნებისმიერი უცხო
ფერმერები, რომელიც დაინტერესებულები არიან ზეთისხილის კულტურის გაშენებით და ისინი რგავენ წელს წარმოიდგინეთ ჩვენ საერთოდ ჯამში 152, 60 და 100, სადღაც 320 ჰექტარი ზეთისხილის პლანტაცია გაშენდა და ეს არის შეიძლება პატარა ციფრი, მაგრამ ძალიან დიდი ციფრი საქართველოსთვის, იმიტომ რომ მარტო ამ სეზონზე 700 ადამიანამდე დასაქმდა, 700 გლეხი დასაქმდა სოფელში, რომლის მინიმალური ხელფასი 25-30 ლარია და ზემოთ კიდევ. და გამომუშავების შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გვაქვს რთველი და ცოტა მოგვიანებით გადავალ ჩვენი ზეთის ხარისხზე, გამომუშავების შემთხვევაში უკვე ჩვენ სადღაცა 25-დან 35 თეთრამდე ვუხდით გლეხს, თითქმის დღეში ადიან 80-დან 120 ლარამდე გამომუშავებას და ეს ციფრი თქვენ იცით რომ საკმაოდ დიდი ციფრია. რაც შეეხება ახლა ორიოდისის გეტყვით თვითონ ზეთის ხარისხს და შემდგომ ექსპორტზე გადავალ, ვიცი არის შეზღუდული დრო და ვცდილობ რომ ძალიან მოკლედ ვთქვა ყველაფერი. ესე იგი, ზეითუნის ზეთი და ზეითუნის ზეთი ისინჯება სიმჟავიანობის მიხედვით. ზეთის ხარისხი. ზეთის ხარისხს აქვს 4 სიმჟავიანობა. ესე იგი, პირველი სიმჟავიანობა არის ზეთის საუკეთესო მაჩვენებელი, ხოლო მეოთხე სიმჟავიანობა ნიშნავს ზეთის ხარისხის დაბალ მაჩვენებელს. წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ როდესაც ჩვენი ზეთი ვიღებდით ISO სერტიფიკატს და თვითონ პროდუქციაში ჩვენ დღესდღეობით გვაქვს ჩვენი ზეთი შეტანილი კარფურის ქსელში, გუდვილში, სპარი, ნიკორა, აგროჰაბი, თითქმის ყველა ქსელებში. და როდესაც ვიღებდით ამ უკან ლეიბლს და ხარისხს, ლაბორატორიაში მივიტანეთ ჩვეულებრივად ზეთი გასასინჯად და ლაბორატორიის ზეთი რო შეამოწმა, ლაბორატორიის გამგი გამოვიდა ქალბატონი, 19 წელია ჩვენ ლაბორატორიის გამგე ვარო და საიდან მოიტანეთო ეს ზეთიო, რაღაც სასწაული ზეთიაო. ჩვენი ზეთი გამოვიდა 0407, ესე იგი ერთიც არ გამოვიდა, ეს არის საუკეთესო ხარისხის მაჩვენებელი. როდესაც დღეს საქართველოში ექსპორტზე, იმპორტით ზეთი რაც კი შემოდის, ყველა არის 3 და 5, 3 და 7, 3 და 8 და 3 და 9 და 4-ია. რა, რასაც ჩვენ საფონში ვხმარობთ, მაგ ზეთს უკვე საკუთარ არ ვუშვებ. ახლა ეს მოვყევი აუცილებლად მინდა გთხოვოთ თქვენ და მინდა გავამახვილოთ ყურადღება მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვაწარმოებთ და საუკეთესო ხარისხს და დღესდღეობით ჩვენი ტიპის, ჩვენი მაღალი ხარისხის ზეთი არ არსებობს საქართველოში, ის კი არა ჩვენ ჰოლანდიაში ჩავიტანეთ ექსპორტზე ვმუშაობთ უკვე. ჰოლანდიის ეს არის ჯუმბო ერთ-ერთი უდიდესი ქსელი. გითხრა რამდენ საწარმოებთ ზეთს, ჩვენ ვუთხარით ამდენს, რასაც აწარმოებთ, მთლიანად ჩვენ შევისყიდეთ. ვუთხარით ეგ შეუძლებელია, იმიტომ რომ ჩვენ ვალდებულება გვაქვს საქართველოს სხვადასხვა ბრენდთან, სადაც ვაბარებთ ამ ზეთს. ეს მექნება ერთი თხოვნის სახით მინდა ეს უბრალოდ რახან ჩვენ სოფლის მეურნეობის წარმომადგენლები, სამინისტროს წარმომადგენლები არიან. მე ვფიქრობ არა მარტო ჩვენ ზეთისხილზე, არამედ ეს იქნება ყველა მეწარმეს თხოვნა, რომელიც საქართველოში პროდუქციას აწარმოებს რა. წარმოიდგინეთ, ჩვენ ვაწარმოებთ ზეთს, გვაქვს უმაღლესი ხარისხი, რომლის ხარისხიც არის სიმჟავიანობა 0407 და შემოდის იმპორტული ზეთი, რომლის სიმჟავიანობაც არის 3 და 5, 3 და 6, 3 და 8, ძალიან დაბალი ხარისხის და ეს ყველაფერი იყიდება დგას ერთ დახლზე და იყიდება ერთი და იგივე ფასში, რაც ფაქტიურად შეუძლებელია, იმიტომ რომ ზეთი 04 უმაღლესი ხარისხის ზეთი ევროპაში, რომელიც ღირს 18-20 евро, ჩვენ მას საქართველოში ვყიდით ჩვეულებრივად 3-4 ევროთ. არც ერთი ესპანელი, იტალიელი თუ პორტუგალიელი თუ მოროკოელი არ გამოიყვანს ზეთს ამ ხარისხისას, არ გადაიხდის ტრანსპორტირებას, შემდგომ რასტამოშკას, შემდეგ სადისტრიბუციო მომსახურებას და გაკიდის ისიც ჩემნაირად 5 ევროთ, ხო? იმიტომ რომ
ხარისხზეა მნიშვნელოვანი. აი თუ შეიძლება აი ეს ეხება ნებისმიერ სხვა პროდუქტს, ვთქვათ პომიდორი, ეს იქნება ნებისმიერი პროდუქტი რა. აი მე უბრალოდ რახან ჩვენ ვესაუბრებით ფერმერები ერთი მეორეს, ეს ჩვენი გულის ტკივილი მინდათ რომ გადმოცეთ. უბრალოდ მოჭიდავეები რა ნებისმიერ კატეგორიაში ვთქვათ არ შეიძლება 60 კილოიანი დავაყენოთ 150 კილოიანთან, ხო? ერთი და იგივე იმაში უნდა იჭიდაონ. უბრალოდ რეგულარიზაციები თუ შეიძლება ესეთ რეგულარიზაცია შემოიღოს, რომ ერთნაირ პირობებში ვიყოთ ჩვენ, რომლებიც ვაწარმოებთ პროდუქციას და ვაწარმოებთ უმაღლეს ხარისხს და ვყიდით საქართველოში და ის იმპორტი, რომელიც შემოდის იმ დაბალი ხარისხის, რომ აი რაღაც რეგულარიზაციები იყოს. სხვათა შორის ჩვენ კარფურთან მქონდა ეს საუბარი და კარფურმა რომ ნახა ეს ხარისხის სხვაობა, ყველა კარფურის ქსელ ჩვენ ვუთხარით უბრალოდ რომ თქვენ შეგყავთ კარფურის თქვენ მომხმარებლები შეცდომაში, სადაც დევს კარგი ზეთი, იქვე დევს ზეთი, რომელშიც მხოლოდ 20%-ია ზეითუნის ზეთი და 80% არის შერეული ოსოლივა, პალმის ზეთი, რაღაც 20 კაპიკიანი ზეთები და იყიდება ერთ და იგივე თაროში და კარფურმა ზუსტად ერთი კვირის განმავლობაში დაცალა დაარეგულირა საუკეთესო ზეთის თარო და ჩამოხსნა იქიდან სხვა თარო და გადაიყენა თქვათ სხვა ადგილებში რა. გარდა ამისა, კარფურმა ჩვენი ზეთი რო შეამოწმა, მოგთხოვა worldwide contract. დღეს სადაც კი არსებობს კარფური, ყველა საფრანგეთია, ეს Middle East თუ პოდარ, თან მოგცა უფლება თავისი ლოგოს დატანის და კარფურის ყველა კარფურის ხელში საქართველოს ზეთი გავა როგორც ქართული პროდუქტი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ პირველად შემოვიტანეთ საქართველოს ზეთი და ეს კულტურა საქართველოში ასევე ჩვენ გაგვაქვს ექსპორტზე. ამიტომ აი დღევანდელი პირობებიდან მე ვამთავრებ ორი სიტყვით დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე. მე 17 წელი ჰოლანდიაში ცხოვრობდი და ჩვენ დავბრუნდით საქართველოში. დღეს ჩვენ ყოველთვის გვაქვს 27 მაისი არის დიასპორის შეკრების დღე, მთელი მსოფლიოს საქართველოს დიასპორა იკრიბება საქართველოში და ყოველთვის ყველა ჩვენ თანამემამულეს მაგას ვეუბნები და ვქადაგე, რომ დღეს ხალხო საქართველოში არის საუკეთესო საინვესტიციო პირობები და დააბანდეთ თანხა საქართველოში, ჩადეთ ინვესტიციები საქართველოში, იმიტომ რომ ესეთი საშუალება რაც დღეს არის, არ ვიცი, კიდევ ღმერთო ძალიან დიდხანს იყოს ეს საშუალება, მაგრამ აი ეს მომენტი უნდა ყველამ გამოიყენოთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა თქვენ და დიდი მადლობა ყველამ ამ საქმის ხელმისაწვდომს. მაგრამ მისასალმებელია ის მაგალითი, რომელიც თქვენ ახსენეთ, რომ დამატებით ერთვებიან ქართველი ფერმერები ზეთისხილის დარგვის კუთხით და ეს მასშტაბებით გაიზარდა, რა თქმა უნდა მოცულობებიც მოგვარდება ხარისხის შესაბამისად და ამ მხრივ უფრო უკეთეს შედეგებსაც დავდებთ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ეხლა მინდა სიტყვა გადავცე ბატონ გიორგი ჯიბლაძეს, რომელიც წარმოადგენს სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს, რა თქმა უნდა ბევრი მიმართულება აქვს ამ სააგენტოს. თუმცა რომ გადავხედებ, ერთ-ერთი საინტერესო ჩემთვის იყო აგროკრედიტი. საერთოდ ფინანსებთან ხელმისაწვდომობა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, რაც ფერმერებს მეტაკლებად აწუხებთ. რა თქმა უნდა, აწარმოეს საქართველოს ფარგლებში ეს ხელშეწყობა ხდება სერიოზულად, ასევე თქვენი კუთხით და ჩვენ თხოვნა რომ თქვენ პრეზენტაციაში გარკვეულ ყურადღება ამ მიმართულებასაც დავდოთ. დიდი მადლობა. მოგესალმებით. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი ჯიბლაძე, წარმოადგენს სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს დირექტორის მეუღლე სააგენტოსიდან. კურიერებ ყველა იმ პროექტს, რომელსაც სააგენტო ახორციელებს. ამ სააგენტოს შემოგრებით APMA-ს ეძახით და APMA არის ცნობილი. პირველ რიგში მადლობა ორგანიზატორებს ამ შესანიშნავი ღონისძიების მოწყობისთვის. ეს არის შესაძლებლობა რომ უკეთ გაიცნო პოტენციურმა ჩვენმა ბენეფიციარებმა ის პროექტები, ის შემოთავაზებები, რაც სახელმწიფოს გააჩნია და რა შესაძლებლობებით რეალურად არსებობს. ნათელი მაგალითი არის ბატონი გიორგის გამოსვლა, როგორც
ცალსახად ნათლად ჩამოაყალიბა იმ შესაძლებლობების შესახებ მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ ვაწოდებთ ჩვენ პოტენციალურ ბენეფიციარებს. APMA შესახებ მოგახსენებთ, იგი დღევანდელი სახით დაფუძნდა 2012 წლის ბოლოს. სამი თვალყურეო საბჭო არის მისი მაკონტროლირებელი ორგანო, რა თქმა უნდა, სოფლის მეურნეობის განვითარების სამინისტროსთან ერთად. სამი თვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე არის საქართველოს პრემიერ-მინისტრი და ჩვენ ვახორციელებთ სხვადასხვა პროექტებს. მინდა გამოვყო ორი სისტემური პროექტი და დანარჩენ დღის გამარჯვებით ვახორციელებთ 8 პროექტს, საიდანაც ორი სისტემური პროექტი არის, ხოლო 6 დანარჩენი საგრანტო პროექტი არის. მათ შორის სისტემური პროექტი არის ბატონო გიორგი შეღავათიანი აგროკრედიტი, რომელიც ორიენტირებული არის სოფლის მეურნეობის მიმართულებით, თვითონ სახელშიც ნათლად ჩანს, სოფლის მეურნეობის მიმართულებით კრედიტების საპროცენტო განაკვეთის თანადაფინანსებაზე, კრედიტის გამცემები არიან საფინანსო ინსტიტუტები, რომელიც აქტიურები არიან დღევანდელ საბანკო სექტორში, საფინანსო სექტორში ქვეყანაში, ესევე სალიზინგო კომპანიები, ხოლო სააგენტო ახორციელებს სესხლის პროცენტის წრიულ დაფინანსებას. რაც იმას ნიშნავს, რომ შეღავათიანი აგროკრედიტის შემთხვევაში ხშირია შემთხვევები, როდესაც 0%-იანი სესხებიც გააქვს ბენეფიციარებს. სააგენტო ახორციელებს 11%-ის დაფინანსებას წრიულად და იმ შემთხვევაში თუ ბანკმა სესხი გასცა 11%-ში, რაც სავსებით რეალური და შესაძლებელი არის, პოტენციალურ ბენეფიციარს უკვე ბენეფიციარს სესხი ეკრება 0%-იანი. თუმცა 2-3%-იანი სესხებიც არსებობს, რაც ამ ეტაპები ძალიან კარგი შეთავაზება არის იმ პირებისთვის, ვინც ქვეყანაში დაკავებულები არიან სასოფლო-სამეურნეო საქმიანობით, სასოფლო-სამეურნეო ბიზნესით. ესევე მეორე სისტემური პროექტი არის, რაც გაბატონ ეკამახსენა, ეს არის აგროდაზღვევის პროექტი, პროგრამა, ზოგადად ეს პროდუქტი ქვეყანაში არ არსებობდა, აგროდაზღვევის პროდუქტი. უკვე მესამე წელია ვახორციელებთ ამ პროექტს და გვაქვს შესანიშნავი შედეგები და ციფრებზე ქალბატონმა ისაუბრა უკვე. ესეც სისტემური პროექტი არის, თუნდაც იმ დანარჩენ პროექტებს, სადაც იქნება რეალურად ძირითადი საშუალებები ჭირდება დაზღვევა უნებრივი მოვლენებისგან და არა მარტო უნებრივი მოვლენებისგან და ჩვენს ბენეფიციარებს თავაზობთ ამ პროექტით სარგებლობას. იგი გამოიხატება შემდეგში, რომ ჩვენ ვიხდით თანადაფინანსებას ვახორციელებთ იმ ინტერესის, რაც ღირს საზღვაო პოლისი. და რეალურად ეს არის 70% პოლისის ღირებულების ნებისმიერ კულტურაზე გარდა ვაზისა, ვაზი თვითონ ისედაც საკმაოდ მომგებიანი ბიზნესი გახდა დღეს უკვე საქართველოში და შესაბამისად ვაზის შემთხვევაში თანადაფინანსება პოლისის ღირებულების 50%-ში აღწევს წრიურად. ძალიან ბევრი ფერმერი უკვე მიხვდა იმას, რომ აუცილებელი პროდუქტია ეს და მათ უნდა ისარგებლონ იმისათვის, რომ დაცული იყვნენ იმ რისკებისგან, რაც დაკავშირებულია თუნდაც ბუნებრივ მოვლენებთან. ეს არის ორი სისტემური პროექტი, რომელიც ვახსენე. დანარჩენი პროექტი, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ, ეს არის საგრანდო პროექტები. პროექტი დანერგი მომავალი, სადაც უკვე როგორც გაბატონმა ეკამაღნიშნა 5000 ჰექტარზე მეტი ინტენსიური ტიპის ბაღები არის გაშენებული და წელს არა და უკვე მომავალ წელს რეალურად ჩვენ მივიღებთ პირველ მოსავალს, რომელიც აუცილებლად შექმნის დამატებულებას ქვეყანაში ჩაანაცვლებს იმპორტს და გააჩნია დიდი საექსპორტო პოტენციალი. ამავდროულად ეს პროექტი გრძელდება და ვისაც დაინტერესება აქვს და სურვილი აქვს, მე მოვუწოდებ მათ, რომ აუცილებლად ისარგებლონ ამ შესანიშნავი შესაძლებლობით, როგორც ბატონმა გიორგიმ აღნიშნა, ეს არის 70% ენერგიების ღირებულების გრანტი და 50% წვეთოვანი საწვავის სისტემის ღირებულების ესეც გრანტის სახით. ესევე გვაქვს აგროწარმოების ხელშეწყობის პროგრამა, რომელიც თუნდაც მექანიზაციის ნაწილში $15,000 ეკვივალენტი ლარის მიღება არის გრანტის სახით შესაძლებელი ამ მექანიზაციის შეძენის მიზნობრიობით, ან სადგურის მოსწრების მიზნობრიობით. ესევე გვაქვს ჩაის რეაბილიტაციის პროექტი, ესევე გვაქვს შემნახველი და გადამამუშავებელი საწარმოების თანადაფინანსების პროექტი, რაც ჩამოთვალე ესენიც ყველა საგრანტო პროექტები არის.
და რატომ არის შეღავათიანი აგროკრედიტის სისტემური პროექტი. Აი ეს თანამონაწილეობა, რაც მაგალითად ენერგების ღირებულების 30% არის საჭირო და წვეთოვანი სარწყავი სისტემის 50% დანერგე მომავალის პროექტის ფარგლებში შესაძლებელია ბენეფიციარმა ისარგებლოს შეღავათიანი აგროკრედიტით. ანუ ორმხრივი დახმარება არის ერთი გრანტი და მეორე კრედიტი, რომელიც ძალიან იაფი არის და კიდევ ერთი სისტემური პროექტი, რომელიც შესაძლებელი მოწვევის ეს არის აგროდაზრდობა. ანუ გავაშენეთ ბაღი ნაწილობრივ გრანტით, ნაწილობრივ შეღავათიანი კრედიტით და დავაზღვით. თითქმის მთლიანი ჯაჭვი იკვრება და მერე უკვე მას მოსდევს თამდები პროექტები, როგორც წეღამ ახსენე გადამამუშავებელი და შემნახველი თანადაფინანსების პროექტი მაგალითად, რომელიც ბატონმა გიორგიმაც ბრძანა გრანტი თუ არის 40%, ბენეფიციარის თანამონაწილეობა 10%, ისევ შეღავათიანი კრედიტით არის შესაძლებელი დანარჩენი 50%-ის დაფინანსება. ანუ მთელი ღირებულებათა ჯაჭვი იკვრება აქ, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. მე არ წარმომიდგენს შეგნებულად ვინაიდან ვიცოდი რეგლამენტირებული იყო დრო მოხსენებლის და დეტალური პრეზენტაციები არ წარმომიდგენია, ამიტომ თუ დაინტერესებულები იქნებიან ჩვენი პოტენციური ბენეფიციარები, დეტალურად არის მოცემული ინფორმაცია ჩვენს ვებგვერდზე, ეს არის APMA.lg, ესევე ჩვენი ცხელი ხაზის, სოფლის სამინისტროს ცხელი ხაზი 1501, ესევე თუ ალგიზმზე მობრძანებით სააგენტოში შესაძლებელია კვალიფიციური კონსულტაცია მიიღო პოტენციურმა ბენეფიციარებმა. შესაბამისად, კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ აი ის საერთოდ იმ სერვისით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ხელსაყრელია ბიზნესისთვის, და ნათელი მაგალითი ბატონი გიორგის მოხსენება არის. მადლობა. საინტერესო პრეზენტაციისთვის თქვენ ახსენეთ, რომ თქვენი პროექტების მეშვეობით პრაქტიკულად ხელი ეწყობა იმპორტის სანაცვლებას, რაც ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი მიმართულებაა ჩვენთვის, რაც გარკვეულწილად პასუხობს ბატონ გიორგის მიერ დაცმულ საკითხს, მაგრამ მაგ საკითხს თქვენს მიერ დაცმულს უფრო კომპლექსური მიდგომა ჭირდება, შეიძლება ვიფიქროთ ანტიდემპინგური კანონმდებლობის შემუშავებაზე და მერე შეიძლება კონსულტაციები გავმართოთ სოფლის განვითარების სამინისტროში და წარმოება საქართველოს ფარგლებში. რა შეიძლება მოვაგოროთ, იმიტომ რომ ეს მარტო ზეთისხილს არ ეხება, ეს ეხება სხვა პროდუქციებსაც და ეს შესაძლოა მერე ინვესტორთა საბჭოსაც გავიტანოთ პრემიერ-მინისტრთან ბიზნესის კუთხითაც, რაც მათ შეიძლება კარგი შედეგი მოგცეს. ეხლა მინდა როი იქნება ეს პროდუქცია თან მაღალი ხარისხის აუცილებლად კომენტი კორეს ძალიან მნიშვნელოვანი ინტერვიუის პროდუქცია, რაც ჩვენ ამით ხელი შეუწყება საქართველოში წარმოებულ პროდუქციას და განვითარებას ამ პროდუქციის და შემდგომ უკვე ექსპორტსაც. და თუ იმპორტული საქონელი იქნება წარმოებულ საქონელზე უფრო მაღალი, იმ გლეხს უკვე გაუჭირდება და დაკარგავს იმ გლეხში აი ამ წარმოების ინტერესს. ეთაპებით და ჩვენ შეგვიძლია ეს საკითხი გავმიხილოთ და ჩვენ შეგვიძლია შევერთოთ ამ საკითხის იფულო კონსულტაციებში სოფლის სამინისტროსთან ერთად. ეხლა მინდა სიტყვა გადავცე ბატონ პაულ კლარკს, რომელიც გახლავთ TBSC კონსალტინგის დირექტორი. ამ კომპანიას აქვს ძალიან საინტერესო დევიზი. ანალიზე დაფუძნებული უკეთესი გადაწყვეტილებები. ნახოთ რა პრეზენტაცია წარმოგვიდგინა ბატონმა პაულმა. Thank you, Giorgi, and thank all of you for attending today. The last president. It's not on. It is. Thank all of you for attending this last presentation of the last session. In American baseball, there is a last batter, the last player who plays the game. It's called the bottom of the batting order. This player is either the best player or the worst player. I'm not sure which one I am, but maybe the subject that I'm going to talk about today will make it the best. I wish to spend 10 minutes putting some numbers on the investment opportunities in Georgian agriculture. Many of you know me. My name is Paul Clark. I'm the director of TBSC Consulting.
I was originally trained as an engineer and a rocket scientist in the 70s, an MBA. I've been a management consultant, general management consultant for 35 years. My clients have ranged from single-person startups to the board of directors of Exxon Corporation in most functional areas. I'm an American, a fallen American. I've been in Europe for more than 25 years and in Georgia for more than 17. Most of my work here is related to market entry and performance improvement. And my team is TBSC Consulting, and there are a couple other people from my staff here today. So I'd like to spend 10 minutes talking about 4 subjects. First, some experience at TBSC, so we have a context to understand why what I'm going to be discussing is very credible. Then spend a minute on why large-scale farms are so important in Georgia. We've heard conversation that is more focused on the smaller end of things. I'm going to talk about the large ones. 2 examples with financial results, since this is an investment forum. I believe in numbers, so do investors. And finally, spend some time on some lessons learned. So first, to establish our bona fides. TBSC Consulting has done substantive work in more than 100 sectors in Georgia over the past few years. Our lead sheet is more than $500 million. Those are the projects that we have given advice on. We use, in all of our work, a very Western perspective. About half of these projects have involved serious economic analysis, economic feasibility analysis. All of the ones in red refer to projects with economic feasibility. We start projects always, I start, as a skeptic. It's a bad idea. And then we use the process we go through to convince ourselves otherwise. We speak the truth about economic feasibility from a position of deep knowledge. We're able to speak the truth because I'm worrying about the market. That's a little market. Worrying about the market, where we're going to be selling our product, be it domestic or typically foreign. We assess the size of the markets, the growth rates, the price, delivered prices, and so forth. We ensure that we're only talking about small market shares, so things are feasible. At the end of the day, we know what we can sell a product for. On costs, we do it's the lower left here, we do is there a pointer on this? For costs, we do detailed activity-based costing analyses. This is particularly needed for long-term agricultural investments, where the time period between planting and first harvest at bearing yield could be 5 or 6 years. This applies both to cultural and animal husbandry. The feasibility models that we create are extraordinary in detail, but they give the required detailed understanding of the items listed on the right there, the required investment, the financing needs, the required assistance from the government or concessions as may be, operating results, profitability, return on investment, and finally the exit strategy for investment. So let me describe 2 different cases. The first is a nearly 3,000 hectare diversified nut, fruit, and vegetable farm. The products here are stone fruits, peaches, nectarines, pears, and apricots. You can see the various sizes of the farm there. 100 hectares of pomegranate, 500 hectares of nuts, primarily pistachios. In addition to this is what we modeled financially. In addition to this, there's a fresh and dried fruit factory, there's a fruit concentrate factory, there's a winery of 4 million bottles a year. Oh, I didn't mention that there's also 425 hectares of grapes. Supporting warehouses, nut processing facilities, 5-year planting schedule, and 10 plus years until everything is producing at mature yields. And this is only about half the size of the farm. In total, $74 million to be invested, as shown there on the right. 60% is for for cultural investments, plants, taking care of them until they start producing, 13% for building, and 26% for equipment. And the cultural investment, you can see beside each of the different types of crops. For fruit, you spend about $25,000 per hectare. For nuts, $25,000 to $33,000 per hectare. For grapes, $59,000 a hectare.
sounds like big numbers. But those numbers are very similar to what you find in California for similar crops, excluding the price of California land. Here, land is very cheap. I should make that point. Land is only 1% of the cost here. So what are the results? When you press the button and the calculations are done, what are the economic outcomes from this particular farm? Well, revenue after 13 years rises to about $120 million, almost all of it export. Keep in mind, 13 years is a long time, but the producing life of the orchards and vineyards and so forth are 25 to 50 years. So this is a small portion of their lifetime. Profitability is good. EBITDA is about 50% rather, of revenue. This is a capital-intensive industry, so that shouldn't be too surprising. I should also, in the return on equity with no debt, this is a no debt model, it's about 30%, which is quite high when you consider that there's no debt and there's no recapitalization of the investment after the factory started producing. The cash from the investor is $64 million, a midstream developmental loan on concessionary terms at $8 million. The dividend in year 10 is $20 million a year. The net present value is $4 million. The internal rate of return is 16%, again with essentially no debt, and the payback period is 9 years. This is a good investment, but a big one. And $150 million worth of investment. That's example one. Example two is a 2,000 cow dairy farm. This involves Swiss brown cows. The farm is constructed in year 1, 350 hectares, mostly pasture land, 4 hectares, 40,000 square meters of sheds and buildings to house the cows, 5 herds who arrive all at one time in various stages of pregnancy. The standard life cycle for Swiss browns, which is shown in the lower left there. The inputs for the cows are based on primarily purchased inputs, plus of course open grazing. Milk production begins in the second year. It reaches the level of 16 million liters a year. It's with 2,000 cows. The herd is reproducing itself. In addition to milk, you produce 1,900 calves every year to be sold, and about 7,500 megawatt hours of electricity from biomass. The investment is $17 million. A third is cows, a third is buildings, a third is equipment, plus another 6% for biogas. The input costs vary greatly by year, as does milk seasonality, which is something to be worked on. So when you press the button, what are the financial results that an investor would look at? Revenue rises to about $9 million a year in year 7. You can see the split there between fresh milk, calves, and biogas electricity. Profitability here is good also. It's about EBITDA 60%. Again, it's a capital-intensive business. Return on equity with 0 debts in this case is 30%. You can leverage that by taking on some debt. The cash investment from the investor is $17 million. Dividend in year 5, is it? Year 6 is $5 million a year. Net present value is $12 million. The internal rate of return is 22% per year. For the investor, without debt, that can be raised. Of course, raises the risk as well. And a payback period of 9 years. This suggests to me large-scale investments in agriculture in Georgia are economically feasible and are investable. And if you remember one of the original slides that I showed, all the red Adam Giorgistan მაქვს ესეთი შეკითხვა. თქვენი აზრით, პირველ რიგში მადლობა ესეც გამოსვლისთვის, იმიტომ რომ ნამდვილად ბევრისთვის დამიფიქრებელი და შეიძლება გადაწყვეტილების მიღების ყოფილი იყო, ისაც ისაუბრეთ, რომ არა მარტო ადამიანებისთვის, რომლებიც ქვეყანიდან წასული არიან, არამედ ისინი, ვინც დავრჩით ჯერჯერობით და აქ ვართ, შეგვიძლია უფრო ღირებულად ვაკეთოთ საქმე. შეიძლება არა ის, რაც ახლა ვაკეთებთ, არამედ სხვა კონკრეტულად აგრო მიმართულებით. როგორც ხედავთ, საქართველოში ინვესტორები ამ მიმართულებით არც თუ ისე ცოტაა, რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით ინვესტიციის გაზრდა ყოველთვის შესაძლებელია, თუმცა თქვენი აზრით,
რა არის ძირითადი განმაპირობებელი, კარგად ვთქვათ, მიწის სიყვარულისა და საქმის სიყვარულისა, რამით შეიძლება გადაგვაწყვეტინოს კონკრეტულად ამ მიმართულებით, აგრომიმართულებით საქმის დაწყება და ანუ არის თუ არა ფინანსური და მატერიალური მხარე საქართველოში მაცხოვრებელი ადამიანისთვის უბრალოდ უნდა იყოს თუ არა მთავარი გადაწყვეტილების მიმღები ფაქტორი. დიდი მადლობა კითხვისთვის. ნამდვილად გეტყვით იმის ხევანდელი ისე მინდა გადავუდგინო სიტუაციას, რაც არის შექმნილი. წარმოიდგინეთ, მე უბრალოდ თავიდან იმიტომ გავამახვილე ყურადღება ჰოლანდიაზე, რომ 17 წელი ჰოლანდიაში ცხოვრობდი, ვარ ქართული სათვისტომოს ხელმძღვანელი, პირველი სკოლა ჩვენ დავაარსეთ ჰოლანდიაში, საელჩო პალატის წარმომადგენელი ბენელუქსის ქვეყნებში და სამშობლოსადმი სიყვარული წარმოვიდგინეთ, რომ ემიგრანტს რო უყვარს დღე, ღამე, სიზმარში სულ საქართველოს ხედავს, რა და სიზმარს ქართულად ხედავს. ემიგრანტს რო უყვარს საქართველო, ეს იყო ერთ-ერთი მათ საქართველოში და ქართული ადამიანი მხოლოდ საქართველოშია ბედნიერი და ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რითაც ვფიქრობ, რომ ჩვენი თანამემამულეები დავიბრუნოთ საქართველოში, იმიტომ რომ მათ საკმაოდ მიიღეს გამოცდილება, ცოდნა, კაპიტალი დააგროვეს და ეს საუკეთესი იქნება, რომ თავის ქვეყანას მოახმაროთ. ახლა გეტყვით რამოდენიმე მიზეზს, რაც აი რატო ვთქვათ დაანებოთ რაღაც საკითხს თავი და აგროსექტორში წამოგვიდეთ რა. პირველ რიგში, რომ აი ნებისმიერ ადამიანს მე მაინც ზეთისხილებს გავამახვილებ ყურადღებას, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი სფერო. პირველ რიგში ადამიანს შეიძლება აქვს სურვილი და ბევრ ადამიანს აქვს სურვილი, რომ საქართველოში ვთქვათ, ქონდეს თავისი პლანტაცია, მიუხედავად კი არა იმის გათვალისწინებით, რომ ადამიანი რაც ასაკში შედიხარ, უფრო ახლოს და მიწას უახლოვდები და უფრო კიდე რომ მოუვარო რა მიწას და ეს რა ქვია, მაგრამ ყველა ადამიანს ეს საშუალება არ აქვს. წარმოიდგინეთ, რომ აი ჩვენ რო თავიდან დავიწყეთ პლანტაციის გაშენება მიწის ყინულიდან დაწყებულიდან, ენერგიიდან და აი ყველაფერი ჩვენი დაფინანსებით გავაკეთეთ თავიდან პირველ ეტაპზე რა და დღევანდელი ამ ხელახელის შეწყობით აი გეუბნებით, რომ აქტოვანებულები ვარ და იმ ადამიანს, ვისაც საშუალება არ აქვს პლანტაცია, რომ აი არ ყოფილიყო აი დღევანდელი ხელშეწყობა ამ თაობს არ აქვს საშუალება და ვერ აკეთებ ამას რა, მაგრამ ეს 70% გრანტი, 50% გრანტი, ის დანარჩენი დაფინანსებაც იაფიანი კრედიტი და სახელმწიფო და ეს მეურნეობის სამინისტრო თავიდან ბოლომდე ხელს გიწყობს. ანუ საქართველო რა არის? საქართველოს ჩვენი შემოსავალი და ჩვენი ეკონომიკა ძირითადად რაზე აწყობილი? ყოველთვის იყო და არის ტურიზმი და სოფლის მეურნეობა. ამაზე დგას ძირითადად საქართველო რა. ჩვენ ახლა ნავთობი არ აგვაქვს და ის დიდი IT ტექნოლოგიები და რაღაცა ისეთი ქარხნები თქვათ ბოინგს ვაშენებდეთ და რაღაცა. ხო, ეს არის აგროსექტორი და ეს არის ტურიზმი. და აი ამ ორ სფეროს განვითარებას უნდა მოუკიდოთ ხელი და მივყვეთ რა. და რაც ეხება აი ფინანსური საკითხი მოგიგვარეთ, ხო? მოვაგვარეს. ჩემო მეგობრებმა და რაც ეხება სურვილს, ეხა გეტყვით სურვილი რატო უნდა გაგიჩნდეთ ზეთისხილის პლანტაცია. ათვლის წერტილი როცა არის წარმოება, ეს უკვე სხვა თემა. რომ ათვლის წერტილი უნდა იყოს მყიდველი. მე ავლაპარაკობ რომ ეხა შეკითხვა, მე ვაფიქსირებ პოზიციას უბრალოდ მოსაფიქრელი აზრი დავტოვოთ. ჩვენ მოსაფიქრებელი გვაქვს ნამდვილად ამ ქვეყანაში, როგორ უფრო მასშტაბურად გავაკეთოთ ხარისხიანი ქართული ნაწარმის პოპულარიზება. გამოიხედეთ ახლა მაისის თვეში რა თემებია აქტუალური. ჩვენ მაგალითად ახლა ვაკეთებთ კამპანიას ერთის პროდუქცია ჩვენია და გარკვეული ეტაპები გვაქვს მთელი თვის განმავლობაში ვიმუშავებთ, მაგრამ ისინიც კი ვინც ვალდებულები არიან, რომ ცოტა გაინზრენ, თუ შეიძლება ესე ითქვას, გონიათ რომ ვიღაცა გაუკეთებს საქმეს. ხალხს არ აინტერესებს. კი, მოთხოვნა არის ხარისხების მიმართ მზარდი, მაგრამ მეტი მუშაობაა საჭირო საზოგადოებასთან. რატო? იმიტომ რომ მე მესმის სახელმწიფოს ბევრი თხოვს რაღაცებს, მაგრამ სახელმწიფო წელიწადში ხარჯავს 4 მილიარდ ლარს. სხვა შესყიდვების გზით. მოსახლეობა ხარჯავს 13 მილიარდ ლარს. ეს არის ოფიციალური ციფრები სტატისტიკის სამსახურის საიტზე დევს. ანუ მე მინდა რომ
დაფიქრდეთ და გაიაზროთ, რომ როგორც არწივი ვერ იფრენს ცალიფრთით, ისევე მარტო წარმოების განვითარება არ არის საკმარისი და საჭირო არის ბაზრის განვითარებაზე მუშაობა და რაღაც ნამდვილად გასაკეთებელია. მე არ ვიძახი, რომ მაინც და მაინც კანონმდებლობის დონეზე, თუმცა იქაც ბევრი რამე შეიძლება გაკეთდეს. უბრალოდ ადამიანებთან მუშაობის მომენტიდან დაწყებული, კანონმდებლობით დამთავრებული ძალიან ბევრი რამე არის გასაკეთებელი.